როგორ აღინიშნება საქართველოს ადამიანის უფლებათა დაცვის საერთაშორისო დღე სახალხო დამცველმა დღევანდელ დღესთან დაკავშირებით უნდა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებრივი მდგომარეობის შეფასების მიზნით მონიტორინგის შედეგები გამოაქვეყნა. უფლება დამცველთა ერთი ნაწილი კი პოლიტპატიმართა პრობლემებით იყო დაკავებული. ნაწილმა კი დღევანდელი დღის აღნიშნა ყველასგან განსხვავებულად სცადა, რა დაკრძალეს უფლება დამცველებმა ვარდების მოედანზე და რა წერია სახალხო დამცველის ანგარიში. შორენა ხვიჩი არკვევდა. ყველაზე ორიგინალურად ადამიანის უფლებათა დაცვის დღე უფლებადამცველებმა აღნიშნეს. სხვადასხვა არასამთავრობო და ახალგაზრდული ორგანიზაციის წარმომადგენლები ვარდების მოედანზე შეეკრიბნენ და სიმბოლურად ქართული სასამართლო მედია და კონსტიტუცია დაკრძალეს. დაკრძალვის ცერემონიის ერთ-ერთი მთავარი ატრიბუტი ვარდებისა და ეკლების გვირგვინი იყო. ჩვენ უფლებადამცველებმა გადავწყვიტეთ ვიზუალური სახით გვეჩვენებინა ის რეალობა, რომელიც ვარდების რევოლუციის შემდგომ შეიქმნა. აქ სიმბოლურად მოვიტანეთ ვარდების და ეკლებისგან გაკეთებული გვირგვინი, როგორც ვარდების რევოლუციის სიმბოლო და განადგურებული კონსტიტუცია, დამოუკიდებლობა დაკარგული და მთლიანად ფეხბურთში გათედრილი სასამართლო, სამართლიანი და მიუკერძოებელი სასამართლო და ის მედია მაუწყებლები, რომელიც ხელისუფლების კონტროლის ქვეშ არის. მოახდინეთ ინსცენირება ამ გარდაცვლილების დაკრძალვის, ვინაიდან გარდაცვლილის თუ დიდი ხანი არ დაკრძალავ, ის ყროლდება, ცუცუნს გამოსცემს და ამიტომ გარდაცვლილი ჯობია მიწაში იყოს და ყველა მიცოდეს, რომ ეს გარდაცვლილია და რაღაცა ილუზია არ შეექმნათ, რომ ის ცოცხალ მდგომარეობაში. ადამიანის უფლებების დარღვევის კონკრეტული ფაქტები სახალხო დამცველმა მედიას პრეზენტაციაზე წარმოუდგინა. პრეზენტაციას ჯანდაცვის მინისტრი და გაეროს განვითარების პროგრამის წარმომადგენელიც ესწრებოდნენ. გიორგი ტუღუშის აპარატის სპეციალური პრევენციული ჯგუფის წევრებმა შეზღუდული შესაძლებლობების პირთა ხანდაზმულთა და მზრუნველობა მოკლებულ ბავშვთა დაწესებულებებში მონიტორინგი განახორციელეს. შედეგად კი უფლებების დარღვევის რამდენიმე მძიმე შემთხვევა გამოვლინდა. რა თქმა უნდა, არის სერიოზული პრობლემები ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებით, იყო გარკვეული პრობლემები მოპყრობას დაკავშირებით, იყო რამდენიმე ფაქტი დაფიქსირებული, რომელსაც ჩვენ საკმაოდ კაცრი შეფასება მივეცით. იგივე ერთ-ერთი ფაქტი იყო, როდესაც არასრულწლოვანზე ხდებოდა ფიზიკური შეზღუდვის გამოყენება წესების დარღვევით, მეთეს ვთქვათ უბრალოდ არ იყო დაცული არანაირი წესი და სტანდარტი. იყო შემთხვევები ასევე, როდესაც ადგილი ჰქონდა ძალადობას, დაშინებას და ასევე ფულის გამოძალვას ბენეფიციარების მიერ, სხვა ჩაგრული ბენეფიციარების მიმართ. ინვენტარი მიდა გითხრათ აქვთ, მაგრამ ეს ინვენტარი შეძენილი იყო ბუნებრივი და გაუმჯობესებულია მნიშვნელოვნად, მაგრამ აშირდება ადაპტაცია. ეს ადაპტაცია არის ზოგადად ადაპტირებული გარემოს შექმნა. აქ მარტო ინვენტარზე არ არის საუბარი, მინდა გითხრათ. ყველაფერს დრო ჭირდება, მინდა გითხრათ. გაცილებით უკეთესი პირობაა, ვიდრე იყო ორი წლის წინ. ქორთიერთ მარიოთში სახალხო დამცველთან ერთად შეხვედრას მართავდა ზაქარია ქუცნაშვილი. უფლებადამცველმა პოლიტპატიმართა 59 წევრიანი სია წარმოადგინა და მათი ოჯახის წევრებს შეხვდა. ზაქარია ქუცნაშვილი განმარტავს, რომ მსგავსი შეხვედრები სისტემატურად უნდა იმართებოდეს და კონკრეტულ მიზანს ემსახურებოდეს. პოლიტპატიმრების ოჯახები შევიკრიბეთ იმისათვის, რომ ქართულ და საერთაშორისო საზოგადოებას გავაგებიოთ, რომ საქართველოს კიდევ ყავს ძალიან ბევრი პოლიტპატიმარი. გამოაქვეყნეთ პოლიტპატიმართა ერთიანი სია, ეს არის 59 მოქალაქე, რომელიც დღეს სასჯელს იხდის პოლიტიკური მოტივით და დავასახელეთ კონკრეტული მონაცემები, რომელი პარტიას რამდენი პოლიტიკური პატიმარი ყავს, ქართულ ჯარს რამდენი პოლიტიკური პატიმარი ყავს, ქართულ საზოგადოებას რამდენი პოლიტიკური პატიმარი ყავს. ადამიანის უფლებათა დაცვის დღეს მსოფლიოში 1948 წლის 10 დეკემბრიდან აღნიშნავენ. სწორედ ამ დღეს გაეროს გენერალურმა ასამბლეამ ადამიანის უფლებათა საყოველთაო დეკლარაცია მიიღო.